3 და 3, Kia Hyundai-ს ძრავი. ნახოთ მეტკები. სწორდება პირველ ცილინდრზე, პირველი და მეოთხე ცილინდრზე, მეოთხე. შეიკები უნდა იყოს მეოთხეზე ქვემოთ მიმართული, პირველზე ზემოთ. ზემოთკენ უნდა იყურებოდეს, რაც შეეხება მეტკებს. აი ნახეთ, წერტილიზე უნდა იყოს ეს მეტკები და ეს ხაზი უნდა უსწორდებოდეს თითქმის ამას. ამ კიდეს. ცოტა შეიძლება ვანუსი არეული იყოს, მაგრამ როცა დაიქოქება, მერე ვანუსი თავისით გაისწორებს მეტკას. ასეც აქაც ასეა, წერტილზე, აქაც წერტილზე, ესეც ამ ხაზს უნდა ედრებოდეს. ახლა რაც შეეხება ეს ხაზი უნდა ედრებოდეს აი ამას. შიგნით ის არის რომ აი ამას. აქეთ ასე, პირველი, მესამე, მეხუთესი, აი აქ აქ მეტკა, მეორე, მეოთხე, მეექვსესი, აი აქ აქ მეტკა. შიგნით აი ნახეთ ხაზია და იმ ხაზზე უნდა იდგეს ზუსტად. ეს სადაც გინდა იქ დააყენეთ, ამასაც აქვს მეტკა. ზეთის ცეპს და მე დავაყენე აი ამ ადგილზე. აი აქ. ეს არის ამის მეტკა. ორმაგი ცეპი აქვს. ჯერ ვამონტაჟებთ ამ ცეპს, შემდეგ ამას. ეგ არის.